მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავთ გიორგი გადელია და დღეს დაგიბრუნდით ძალიან ლამაზი სიმღერით, ძალიან მარტივი და კარგი სიმღერით. დღეს მინდა გასწავლოთ ირაკლი ჩალკიანის ძალიან კარგი სიმღერა ისტორიას დარჩება. მაშ ესე დავიწყოთ. პირველი აკორდი არის ლა მეიჯ 7. პირველადში საჩვენებელი თითით ვიღებთ მესამე სიმს, მეორეში შუა და არა თითით ვიღებთ მეოთხე და მეორე სიმს. ეხლა რაც შეეხება საწყის მოძრაობას, რა ხდება აქ? მარჯვენა ხელში. შემთხვევაში მე მედიატორით გაჩვენებთ, მაგრამ თითებითაც შესაძლებელია დაკვრა. მეხუთე, მეოთხე, მესამე, მეორე, პირველ, ნახეთ. ჩახვალთ პირველის ჩათვლით და მერე მეორეს გამოკრავთ. შემდეგ ამავე პოზიციას, რა პოზიციაც გვაქვს, აქეთ წამოვიღებთ, ეს უკვე F major-ია. როგორც გაქვთ აღებული აქეთა მხარეს, გადმოვიტანთ მესამე ლადში. ესე იგი მეორე ლადში ვაწვევით მესამე სიმს, მესამეში მეოთხე და მეორე სიმი. აქაც იგივე, მეხუთე, ბანდში აქაც მეხუთე გვაქვს ჯერ პირველი. იგივე პრინციპით. ნახეთ. მერე ისევ. შემდეგ სასიმღერო ნაწილი როცა შემოდის, გვაქვს ა მეიჯი, ნახეთ. მოდი ჩემთან შენი გრძელი ქუჩით და F მეიჯ 7 ესეთ ფორმაში აღებული ოღონდ რა. პირველადში მეორე სიმი, მეორეში მესამე და მესამეში მეოთხე სიმი. პირველი ღიაა. და ვიწყებთ ესე. ა მეიჯ 7. მოდი ჩემთან შენი, აი მარჯვენა ხელის მოძრაობა. აქაც ეს აკორდიც შეგიძლიათ აიღოთ, ესეც ჩვეულებრივად ჩაჯდება სასიმღერო ნაწილზეც. უბრალოდ იქ ეს არის მერე როცა სიმღერა იწყება. ნახეთ მარჯვენა ხელი. თან რო დააჭიროთ აუშვათ, დააჭიროთ, აი რაღაცნაირად სუფთა ბგერებიც უნდა ისმოდეს და თან აშვება დაჭერა, რომ ესეთი შხარუნა ხმები მიიღოთ. ნახეთ. მოდი ჩემთან შენი გრძელი ქუჩით, მოდი ჩემთან შენი გრძელი გზით, მოდი ჩემთან სანამ ღრუბელს ბოლო უჩანს და ოცნება გამინათე მზით. ისტორიას დარჩება, ჩვენი შეხება ისტორიას დარჩება, ჩვენი ხმა ისტორიას დარჩება ის, რაც ვიპოვნეთ ჩვენ, მე და შენ, მე და შენ. მოდი ჩემთან სანამ მოვა თოვლი, მოდი ჩემთან სანამ მოვა ზღვა, მოდი ჩემთან სანამ ზეზე ჩამოწვება სევდა და ნაპირებს მიატოვებს ზღვა. ისტორიას დარჩება, ჩვენი შეხება ისტორიას დარჩება, ჩვენი ხმა ისტორიას დარჩება ის, რაც ვიპოვნეთ ჩვენ, მე და შენ, მე და შენ. სულ ეს იყო, მეტი ისეთი საჩვენებელი არაფერი არა გვაქვს. სულ ეს არის. გამოიწერეთ ჩემი არხი, გააქტიურეთ ზარის ღილაკი და დაწერეთ თხოვნები. მომავალ შეხვედრამდე.